დღეს ამ ვიდეოში ვითამაშებთ Brawl Stars. მოკლედ მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ Brawl Stars და მოდი აგრევე შევიდეთ შოპში, ავიღოთ რაღაცები და დავიწყოთ, შევუდგეთ თამაშს. ვითამაშოთ რა ბრაული. მოდი სურჯით. სურჯი თან ჯერ ახალია. და დავიწყოთ, შევუდგეთ თამაშს. დავიწყოთ. დავიწყოთ. ერთიანზე ვითამაშოთ, მოდი და შევალეთ და დაგიბრუნდებით. შევალეთ და როგორც ხედავთ, თამაში დაიწყო და ვართ ლეგენდრები, ორი მხოლოდ და მხოლოდ და ერთის განადგურება არ გამიჭირდება, მე იოლად გავანადგურებ. ინტერნეტი ცოტა სჭედავს, მაგრამ ეგ არაფერია. და თავიდან გეტყვით, დავალაიქოთ ვიდეო და გამოვიწეროთ მალე ავიდე 10,000 გამომწერზე. ოკეი, უკან დავბრუნდეთ, აქ ერთ ფავერქიუბიანს უცებ სახეს გავუღებ. ნამხვდი აზრი. ტყუილა. ოპ, ოპ, იე, მომკლეს. ცუდა. მომკლეს და ეგრევე play game. მივუცოთ play games. და ამ ხაზს დავუძინოთ, მოდი. ამ მგონი ლეგენდარი No, ჩემ გარდა ლეგენდარი არა. ანუ დიდი პრივილეგია ლეგენდარი როცა ხარ ბრავლერი. ან რას რა მოიხლა ჯერ წვლეს ტბად რო დავრბე ჩემი სურჯით, მაგრამ აქ ნიტა, ნიტა, ბუმ, ბუმ, ნიტას განადგურებული აქვს სახე. ბუმ. ავხდი, ავიცლი და ბუმ. როგორც მიხვდით, ერთი კაცი უკვე მოვკალე და დარჩენილია მხოლოდ რვა კაცი და ეს ვიდეო ავიდეს, მოდი ავიდეს 100 ლაიქზე და გამოგვიწერეთ ახალ წლამდე ავიდეთ 50 გამომწერზე აუცილებლად. აქ ის რაღაცები მლეწავდნენ, მაგრამ მე ავხვდი უცებ. ქვემოდან ბრავლერი მომდევს, მითი. ეს ეპიკი. რატო ამოდიხარ აი ტყუილა? ავიცლი ერთ და ბუმ, მოვკალე. დავრჩი თამაშობაში ოთხი კაცი და ქვემოდან ედგარი ზემოდან რა ქვია და მოვიწყდა. ნუ ჯერ ამ ედგარს არ დაურაშავ, ჯერ ამ ორ ფავერ კიუბიანს მივხედოთ. ამ ედგარი და აქ შევიდეთ მაინც. სამ ბრეინროტ გამანადგურეთ და ედგარიც მოკვდა და ეს ხელი როგორც ხედავთ მოვიგეთ. ამისთვის უნდა დაგელაიქებინათ. ეხლა ამაში თუ კაი რამე ამომივა, ალაიქებთ. ცუდია, ცუდი. ამდენად ვითამაშებ, მოდი ახალი ბრავლერით. რაღაც ქვია, ამ სახელს ვერ ვამბობ და მოდი დავრედოთ და ვითამაშოთ. 50 გამომწერი გვინდა, ან 30 გამომწერი გავწუროთ ამ ახალ წლამდე. ლეგენდარი მხოლოდ ორი ვარ და ნუ იოლი იქნება ამათთან თამაში. და ვისაც გინდათ სლაპ თავერების ვიდეოები, ანუ ვისაც გინდათ რა, მას გინდა. გამოიწერეთ ჩემი არხი 50 გამომწერზე და ამ ვიდეოს 100 ლაიქზე გავაკეთებ მაგ სლაპ თავერებსაც. აუცილებლად ტყვიები ავიღეთ. გავხსენით ერთი ყუთი, გავხსენით. ბული ბული დაგვად ხუთ ფავერ ქიუბიანი. ხუთ ფავერ ქიუბიან ბულს. ოთხი ფავერ ქიუბით. ბუმ ბულ. მოვკალი ბული და გვაქვს უკვე ექვსი ფავერ ქიუბი ამჟამად. ბალახში ვინმე არ არის. ამიტომ დავტელეპორტირდეთ, სანამ დავტელეპორტირდეთ. რა ვქნათ, ახლა აქ ამ ქვემოდან ბელს გავრაშოთ. ნუ. ახლა ეს ბელი მომკლავს, იმიტომ შორს მსროლელია. მაგრამ ახლა ეს გრიფი იოლად მოვკლავ. იცი რომ ბელმა აბლახი შვა, ამიტომ ჯობია გრიფისკენ დავინაცვლოთ და გრიფს მივაქნოთ. გრიფი გაგვირბის. მაგრამ ამან ერთ მე ახლა და ტელეპორტი ბიჭო. აი მე გრიფი. ბელი. ბელიც მოვკალე და სულ ცოტა ხანში გრიფიც გაადენს ყალაბანს და ეს ხელიც მოვიგეთ. მოდით მეგობრებო, დავრედავ და ან ამას გახსნით რა მოა თუ გამოიცნობთ და რა მე გამოვიწერ თქვენს არხს. ვინც გამოიცნობთ დაწერეთ კომენტარებში და ამოვიწერ. ოკეი, შემომწოდა ყველაფერი. აქ ბოლოს არის ყველაზე მაგარი რაღაც და კიდე აქ მეპები და რაღაცებია. ოკეი. ის ოკეი, დავრიდავ და დაგიბრუნდებით. ან ჯერ ბრავლერი ავარჩევ და მერე დაგიბრუნდებით რა. მოდი ამ ჯერ წავიდეთ ზიქ. დავრიდავ და დაგიბრუნდებით. დავიწყე თამაში და ვარ, არა, არ ვარ ერთი მითი. ზიგი ვინც არ იცით, არის ძალიან მაგარი ბრავლერი. აი, იცით, რა შეუძლია დამოძლებელ ბრავლერს, არ ვიცი. ძალიან მაგარია, უკვე მინდა მისამ Power Cubes მიხედო, მაგრამ უკვე აი კია და ამიტომ აქ ამ ერთ Power Cubes აქაც ელ პრიმოა, ჩემი კაი. გამ ბრავლერია ეს ელ პრიმო მკლავს. ეს ჩემი კაი. ზიგი, გეხვეწები, ზიგი, ზიგი. ვახ, მოვკვდი. ზიგმა გამიცრუა იმედები და play a game. ზიგმა გამიცრუა იმედები. ზიგით ორი ხელი კი არა და ერთი ხელი მოგიმარტყენე თამაში და ორი დას მოყვებოდ მეტი, იმიტომ რომ პირველივევე ჩემი გუნდი მოკვდა. ანუ აი ასეთ რაღაცას რო და ის რომ ზიგი ანუ ახალი ბრავლერი. ეს გავტეხოთ. ნუ ზიგია ვისი ახლა რისია სხვისი. ვახ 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 ვახ. ქვემოდან მოდიან. ქვემოდან მკვლელები. როგორ ბევრგებია ეს? გავუხეთ თავს. ო მოვკალი ეს ო პავერ ქიუბია ტიპი. ო კორდელიუსი. ოკეი, აუ კორდელიუს. აქ ბედიტას მივხედო. და მომკლავს ახლა. დასთვის ვიცი გმტვთ რა. ტოპ 5-ში გავეცი. არა, ეს ჩემი სასაპირო ბრავლერი. მე უფრო ვთამაშობ სორს და მოდი ახლა უფრო ისეთ ბრავლერებს ვიყენებ და მითიკებს. მოდი ამჯერად წავიდეთ. წავიდეთ ნანით. ნანით. ოკეი. დავრიდავ და დავრედე და მოკლედ დავიწყეთ თამაში. ბუმ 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 ქის. ეს ბრავლერი უკვე მოვკალი პირველივეზე. მე ეხლა ვაიმე სათვლიშე რა და ის უნდა გამიხსნა, აი ყურე. ამოახლო ბუმ. და 3-1-3 ისვს. უფრო მაგარია თან და უფრო კარგი მსროლელია ჩემი ნანი. მე მაგარ ვთამაშობ, მაგალითად ნანით. და ზოგი ვერ თამაშობს. ჩემი მაგალითად ვერ თამაშობს. ჩემზე ცუდია გამოდის იქ. კენჭი ყავს აი ასეთი. და ბუმ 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 ჩემი აკაუნტი უნდა. ჩემი აკაუნტი უნდა, ანუ მე ლეგენდრები მყავს. ბევრი და იმაზე ლეგენდა და მაინც აა ტოპ ორში გავედი. მესამე მოვხდი რა. და ყველა მისია შევასრულე. ვინ გამოიცნობთ აქ რომელი გადავ დარჩა რეირზე, ან ეს სულ ასია. ეს რაღაცა დასატრიალებელი და კიდევ 400. კაია, ერთი მომიმატა და ვინც აქაც გამაიცნობს. ბომ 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 ბომ, მიდი, მიდი, ჩემი მიდი. ზედავადა, არ უყურებ. პიმ. კიდევ ნაცვლო. აი 3000, მე ლეგენდარი და მერე ხურავთ. ბათლ პასს. კაი, გადავიხადო, გადავიხადე. გადავიხადო, არ გადავიხადო, გადავიხადო, არ გადავიხადო, გადავიხადო. ბლა ბლა. დავრედეთ, მაგრამ აქ ვინმე დავუმატოთ, მოიც. ვერავის ვერ ვამატებთ. კაი, დავრედოთ და მერე თუ წინდა ეს თამაში, ამ თამაშს ჯერ ვერ დავდებ და თავიდანვე ვისაც არ დავლაიქებ, სანამ დაირედოს, დაალაიქოს და გამოიწეროს ჩემი არხი. თუ გინდათ რომ ბევრი ვიდეოები გამოვიდეს და ახალ წელს ზუსტად მომწერ დავიდეთ რა, ორი გამომწირი გვაქვს 30 გამომწერამდე. აუ, რაღაცა უნდა მიშვა, ხო? კი, სტუ. სტუ, არა სტუ, არა ჯინია ჯინი. ხო თქვი? მე ახლა ჯინს და სტუს გამარჩევ. თქვენ ბუმ ბიჭო გახსენ. მოდი რა ქვემოდან ავიდეთ. და აქ ბრავლერია და აქ ბრავლერი გავანადგუროთ. სურჯი ტყუილა მოხვედი მანდ. ტოპ ექვსში ვართ უკვე. ასე მგონია ტოპ ერთში გავალთ. ვერ მცნობს რო აქ მე ვარ. შემოსული. ეს დავუშვა ცოტა ახლა ხმა რო არა ხო კაია. ჩავწი ხმა და ვინც ხმის შეწევა არ იცით მაგასაც გასწავლა აუცილებლად. მალახში ვიღაც არის. არავინ არ არის. ორი ქროუ ერთმანეთზე ბრძოლებენ და ჯობია ვაცადოთ ქროუებს. მე აქეთ ამას გავხეთ გვაქვს თავი, ჩემი აი ბუმ. ესეც მოკლე და დამრჩა როგორც ვიცი ქროუ. ერთი ქროუ. რომელიც გააგვირვის. ავათარი ქროუნა, ავათარი ქროუნა. ო ო ო ამას ასე ვახსენე. ცოტა აზრია ჩემი. ვინა ქროუ ძმა და მოვკალი ეს ამისთვის იმსახურებს მარტო 30 გამომწერს აი ამის. სუპერ რიადი, ვინც გამოიცნობს ახალ ეპიკი, მითიკი, ლეგენდარი გადანაცვლით რა. მითი. Oh my gosh, და სკინი. ოკეი, სკინი. და ეხლა ხმის გართვას და ჩამორთვას გასწავლ. აქ შევდივართ. მაცადე რა. უბრალოდ. Ready to fight. People call him the Purple Ranger. Always ready to dive in when there's danger. ასე რა, Stranger Things. და მგონი დიდხნიანი გამოვიდა, მაგრამ ერთხელს კიდევ ვითამაშებ და ზუსტად 13 წუთი ამ ვიდეოს რაც ვიღებ და თუ მოგეწონათ აუცილებლად ხო უნდა გადაიწეროთ ჩემი არხი. ვის რა ბრავლერიც მოგწონთ დამიწეროთ კომენტარებში და ვინც გამოიწერს, ნახავ. იმას დავამატებ ჩემ ეკრანზე და ვეთამაშები აუცილებლად. 1-1-ზე. თუ ავალთ 100 გამომწერზე დამალობა რაც მოვაწყოთ. უბრალოდ ნუ როგორც მოვაწყო. ამ ხელს ახლა არ წავაგებ. ეს ბასტერია უეჭველი ბასტერია. აი მეტი ხო ვთქვი ბასტერია. ვიცი ცნობს ბრავლერი. ახლა მაგათ იციან ბასტერები და მასტერები. Brawl Stars ვინც თამაშობს Brawl Stars. და Supercell რამე ერთი კაი ბრავლერი დაგვიგდე რა. Supercell-ი პიმი ბრატ გაუშ პიმი. ნანია აქ შემოვიდა. პიმი და აქ სურჯია ვინ არის? აქაც უცებ ამ სურჯს გავანადგურებ, ხო, სურჯი იყო რომ მეთქი. აქ ეხლა ოთხი ბრავლერია შესული ჩემი და იაქა სკვიკი. სკვიკი ხო? ხო ვინ უნდა ყოფილიყო აბა ისეთ ბუშტებზე. ჯდარიყო. ბუმ ბიჭო. ბუმ ბიჭო. ბუმ, ეს ყელის მოვიგე და აბა, კარგად, 13, ნუ 15 წუთიანი ვიდეო გამოვიდა და აბა, კარგად. გამოიწერეთ ჩემი არხი და დალაიქეთ ვიდეო. შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. მოიჭ, ერთ წუთი. აქ ეს ბლინკები ჩავიღო და მერე რა. ბლინკები არ ყოფილა. აბა, ჰე. კარგად მეგობრებო.